გირჩი ერთადერთი პარტიაა, რომელსაც ფაქტობრივად შეუძლია დაგიმტკიცოთ, რომ ჩვენ მარტო ვარსებობთ თქვენ მიერ თქვენი ნებით მოცემული ფულით. თუ მოგწონთ რაც ვაკეთებთ, ტელევიზიის ფორმატ მოგწონთ, სკოლის ფორმატ მოგწონთ, პარტიის ფორმატ მოგწონთ, თუ რა ფორმატაც არ უნდა მოგწონდეთ, იმისთვის რომ ჩვენ ვარსებობდეთ იმ ფორმით, რა ფორმითაც ვარსებობთ და გავძლიერდეთ, საჭიროა თქვენი დახმარება, ამიტომ girchi.com-ზე შებრძანდით ჩვენ საიტზე და იქ დაფინანსების ღილაკში შეგიძლიათ ერთი ლარიდან ზევით რამდენიც მოგესურვებათ იმდენი შემოგწიროთ, სანაცვლოდ მიიღოთ ჩვენი აქციები, რომელიც მერე საშუალებას მოგცემთ პარტიული სიის შედგენა იქნება თუ რამე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიღება, ამაში მიიღოთ მონაწილეობა და რამდენი აქციაც გექნებათ, იმხელა წონა ექნება თქვენს ხმას. თუ ფული არ იქნება, ანუ ელემენტარულად თუ არ გაქვს ფული, რომ კანდიდატებს დაეხმარო, რაღაც საარჩევნო კამპანია დაგეგმო, თანამშრომლები აიყვანო, ტელევიზია წესიურად დაამუშაო და ასე შემდეგ, არაფერი არ გამოვა. შედით girchi.com-ზე და აი რამდენადაც გვაფასებთ, იმდენად დაგვაფინანსეთ. ერთი ლარი იქნება, 36 ლარი იქნება, 236 იქნება, ნებისმიერ თანხაზე მადლობელი ვიქნები, თუ მართლა აფასებთ იმას, რასაც ვაკეთებთ. ამ ტელევიზიას სჭირდება ერთი ოთხჯერ, ხუთჯერ მეტი ფული სჭირდება, რომ მართლა ხარისხიანი გადაცემები იყოს. უნდა ერთი ოთხი-ხუთი გადაცემა მაინც დავამატოთ, თანამშრომლები მეტი გვყავდეს, რეგულარული დაფინანსება დააყენოთ, ეს მთლად იდეალური იქნება, იმიტომ რომ რეგულარული დაფინანსება რაღაცნაირად უფრო პროგნოზირებადს ხდის ჩვენ საქმიანობას და უფრო მარტივია რაღაცების დაგეგმა.